შენი ხელი ჩემი დროა წელიწადის სათი თვით როცა მზეცა შემოდგმულ გზას სარაფანით აივლით ნეკათვეში ყვავილობდა თვით ღმერთები ციდან იმედს გთხოვენ სიყვარულის ნეკასავით ციდას თავშალს ქმნით თაფლის თვალა გოგო კიხარ მარა ჩემს პასუხს და თვესაც ერქვა ჩემ დაჭირა და არა გულმა როცა იგრძნო ფიქრის ალერდი და თაკარა გაუღიმა ჩემსას გძნობას და შუათვეა კმარა ფიჭასავით სურნელოვან თაფლის თვალა გოგონას თქვენ გგონიათ ქუთათური გოუშობდი უკოცნოს მოუკონე და ჩემი გახდა დალალ ყლორტ ზრდა წასული საჩვენებელ თვეში გვქონდა სიყვარულის დასტური ჩემი უფთო ქერუბიმი ჩემი მზერით სულ სველი თრთოდი ისე უხდებოდა ცერა თვე და მუცელი საჩვენებელ თვეში ხოდა ცერაც მირჩენს იარებს ეს მკურნალი გრძნობაც ჩემო ასე გვაერთიანებს.